위 셰위다 그죠? 셰우 막대! 위 셰위다 오카! 위 셰위다 그죠? 아기 바카보 이스라엘이 와 바카보 이스라엘이 이거 세부하도 부티 내래 두기나 마우저리 이스라엘 마우저리 소벨시 에 짐이 젤지 기타로 아오 아이 타마시 스콜라키 메나 트레트 이트도 더 감이 걸다. 내가 이거 싫어. 아티. 아티. 아티야 가셔요. 티 바다라 말이야. 아토토의 장지. 정말 장지. 제가 취입니다. 건강. 한 아티우리 보시오. 월간 체일 터져. 말아야 되자. 말아야 돼. 아이비지. 아이비지. 다스마르바. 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 아르우스야 진짜. 마. 마가 아쉽다. 아하. 다음에 더 좋은 Ucadina Beruga! Ucadina Beruga!
Ma sì! Cazzo di bugia! Arrivo,
გაჭად და იგი ხოლმე თუ ვინმე დაიმკრა თქვა შენაცვლელი შეგიძლია შეაბზო ხა შენ ზორი შეცვლა დაქშა და შეგიძლია თუ დაიმკრა უმე შენაცვლელი შეაბრუნო ან სხვა შეცვალო აგარ ოძე ხო აი აიბი მეგობრო ბაჩო ასი ბაჩო შეიძლება ვერიკა ლევი დაქში დაქში ბიჭო ამას ბოუში აღარ ეყოლ ეშ შეცულა ბაჩო გამოვიდა აბიაჩი აუბა ბაჩო დინო გამოვიდა შევიდა აგი ხუთი ერთი შევიდა და აი დინო ხუთი მეორე და ორი გამოვიდა იმი ორი არა ორი ჩიკანოს ხარ რაგი ეი წაულ აი მეტი ხარ ბაჩო, აი მარა ფეხი უნდა დაგეკი. აი, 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 დაანდა თავი. აი. ბაჩო. აი მაგი არ გიდა. მემა რას გითხა კანონია. ბოლო კაცეი მარი ოთო. აუ. არა, არა, ბიჭო, არა. აუ. აი საბა. აბა, გარი საბა გამოვიდა.
აი, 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 და მოდ გამოდი გარეთ ახლა, დაჭექი აი. აი, წალი დალი. წალს ალებს, რაც მეაწოდე წალი. Macho. Ale, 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 ale
ჩენი ჩენი მეძო ბელი უნდა გადაიტანო აუ დამამალი მოძრაობას დაანებე დაგერდა ტექი. აგერ მოდი, აგერ. ოპოპაური სტადიონი კი არა. ის იდიო. ოპოპაური. მოძრაობა. მოჩი შენი მეცა. მოჩი შენი მეცა. давай, ორი გულები. ო. იმაჭი. აუ დაიჭი. ვაშა, აუ ნებროს. აუ დი აი. ნებროსი არის ფოტოგრაფიაში. იცი ნოუბა. ალგენსი. давай, კოჩო. აუ დი აი, აუ. ჩემი დროით 7-8 წუთი. მეია თქო. ორი დღე როა, წარიამია, კანაერი არა. თელი კი რა ამნარი კაი ამინდები, სამი დღე კიდე რა. ეგ, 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 ეგ
გიო გიო უთხარი რა ბავშვებს ამოვიდნენ ზემოთ ორი კვირის ნომრები მითხარით, ნომრები? აა, ბოჭა, რა ბელა. ნომრები შემოbrunდით, რა, შემოbrunდით. შიდვე. და ბათუმი? რა? ბათუმი, რა? და რეჩუ. და შიდვე. ვიწოლა არის, არის. ვიწოლა არის, პროსტა ეგენია, ყველაგან. Ну,
გამოდი გარეთ ფიდბექი გამოდი შენ კიდე გამაიგეგე ფიგანის ვერაო ოთია ვიჯო ბარა როდი მოდი შენ რა დაგარდა მაგისონ შენ დაგარდა Tu havurti la dog. დაჭეკი ფიჭე მოხა ხეთმული დაჭეკი ფიყოლა ჩემი დროით ერთი სამწუხაროა გადასწრები. ის მაგივრაჩებს ეს? Hoyca, sadušu. Ну, пора на энергию, трогай.